საქართველოს ისტორიის გაკვეთილები. ბაგრატ მესამის დროიდან საქართველოს გაერთიანების ხანა იწყება. თუმცა მისი მემკვიდრეების დროს ამ საქმის განხორციელება არამც თუ ვერ მოხერხდა, არამედ ისიც კი ვერ შეინარჩუნეს, რაც საქართველოს ბაგრატ მეფემ დაუტოვა. ქართველთა პოლიტიკურ ძლიერებას რამდენიმე გარემოებამ შეუშალა ხელი. ჯერ ბიზანტიას საქართველოს დაპირისპირებამ, შემდეგ ქვეყანაში ატეხილმა შინაომმა, რომელიც თითქმის ორი ათეული წელი გაგრძელდა. მე-11 საუკუნის პირველ ნახევარში სამეზობლოში გამოჩნდა ახალი, დიდი და მძლავრი სახელმწიფო, თურქ-სელჩუკთა იმპერია, რომელმაც 1071 წელს მანასკერტის ბრძოლაში დაამარცხა ბიზანტიელთა არმია. შედეგად კი მთელი ახლო აღმოსავლეთი და მცირე აზია დაიკავა. თურქ-სელჩუკები საქართველოში პირველად 1064 წელს სულთან ალფ არსლანის მეთაურობით შემოიჭრნენ. აქედან მოყოლებული თურქები სისტემატიურად ესხმოდნენ თავს საქართველოს. მეფე ბაგრატ მეოთხემ და შემდეგ მისმა შვილმა გიორგი მეორემ მთელი რიგი ღონისძიებები გაატარა ქვეყნის შინაგანი ძალების შემომტკიცებისა და საზღვრების გაფართოების მიზნით, მაგრამ ეს წარმატებანი ხანმოკლე აღმოჩნდა. 1080 წლიდან საქართველოში დიდი შემოსევები დაიწყო, რომელსაც ქართულ საისტორიო წყაროებში დიდი თურქობა ეწოდება. სელჩუკები საქართველოში საძარცვავად ყოველი წლის გაზაფხულზე მოდიოდნენ და დაზამთრებამდე რჩებოდნენ. იმის გარდა რომ მტერი ქართველებს არინდობდა, სოფლები და ქალაქები ნადგურდებოდა. ქვეყანა მტრის თარეშისგან აოხრდა და სასოფლო-სამეურნეო მუშაობაც სრულებით შეუძლებელი გახდა. ყველგან სადაც კი მტერს ხელი მიუწვდებოდა, ხვნათესვა ჩერდებოდა. ქვეყანა გადაშენების გზაზე დადგა. ამ ყველაფერთან დაერთო სტიქიური უბედურებაც. 1088 წელს საქართველოში დამანგრეველი მიწისძვრა მომხდარა, რომელიც მთელი წლის განმავლობაში გრძელდებოდა. შედეგად მრავალი ქალაქისა და სოფლის არსებობა შეწყდა, მათ შორის განადგურდა ქალაქი თმოგვიც. მემატიანე გვიამბობს: შეიძრა ქვეყანა სიძველი თურთ, ესოდენ სასტიკად, ვიდრე მდის მთანი მაღალნი და კლდენი მყარნის სახეთ მტვერისა დაიგალნის, ქალაქნი და სოფელნი დაირღუეს, ეკლესიანი დაეცნეს, რომელთა თანა თმოგვიცა, დაიქცა და დაიპყრნა ქვეშე. ამ მოვლენებიდან ერთ წელიწადში, 1089 წელს მეფე გიორგი მეორემ საქართველოს სამეფო ტახტი თავის 16 წლის ვაჟს, დავითს გადასცა. დავით მეოთხეს მძიმე მემკვიდრეობა ერგო. თურქ-სელჩუკებისგან დარბეული ქვეყანა, დაცარიელებული ქალაქები და სოფლები, თებში გახიზნული დამშეული მოსახლეობა, თანაც მეფის ხელისუფლება მხოლოდ დასავლეთ საქართველოზე ვრცელდებოდა. დავითმა პირველ რიგში გარშემო შემოიკრიბა ერთგული და განსწავლული მოღვაწენი, მათ შორის გიორგი ჭყონდიდელი და არსენ იყალთოელი, რომელთა რჩევები მეფეს გადაწყვეტილების მიღებაში ეხმარებოდა. თურქთა თარეშის აღსაკვეთად საჭირო ხდებოდა სამხედრო რეფორმა, ჯარის სათანადო გაწვრთნა და დისციპლინის გამტკიცება. დავითმა ამ მიზნით შექმნა მისი პირადი სამეფო გვარდია მონასპა, რომელიც მხოლოდ მას ემორჩილებოდა. სწორედ ამ სამეფო გვარდიის დახმარებით მეფე ესხმოდა თავს სელჩუკებს, ამარცხებდა მათ და მთაში გახიზნულმა მოსახლეობამ უკან დაბრუნება დაიწყო. ქვეყნის გაერთიანებისთვის დავითის ბრძოლას წინ აღუდგა კლდეკარის ერისთავი ლიპარდ ბაღვაში. მეფემ ამბის გაგებისთანავე მის წინააღმდეგ გაილაშქრა, შეიპყრო და დილექში დაამწყდევინა. ლიპარდის მონანიების შემდეგ მეფემ მას ძველი დიდება და სამფლობელოები დაუბრუნა, მაგრამ მემატიანეთა გადმოცემით ლიპარიტი ძველ გზას გაჰყვა და კვლავ წინანდელი ზრახვების განხორციელება გადაწყვიტა. დავითი მიხვდა, რომ ლიპარიტის გამოსწორება შეუძლებელი იყო. ის ისევ შეიპყრო და ორწლიანი პატიმრობის შემდეგ 1087 წელს ბიზანტიაში გააძევა. მისი ქონება და სამფლობელოები სახელმწიფოს გადაცა. 1092 წელს გარდაიცვალა თურქ-სელჩუკთა სულთანი მალიქ შაჰი, რამაც ტახტის მემკვიდრეებს შორის დაპირისპირება და შემდეგ იმპერიის დაშლა გამოიწვია. ამავე ხანებში საქართველოს საერთაშორისო მდგომარეობა კიდევ უფრო გაუმჯობესდა. რომის პაპმა ურბან მეორემ ევროპულ სახელმწიფოებს ჯვაროსნული ომისკენ მოუწოდა. ქართველმა ხელმწიფემ ისარგებლა ამ საგარეო მდგომარეობებით და ჯვაროსნების მიერ ანტიოქიისა და იერუსალიმის აღების შემდეგ 1099 წელს საქართველომ თურქ-სელჩუკებს ხარკი შეუწყვიტა. აღსანიშნავია, რომ ჯვაროსნების მიერ იერუსალიმის დაკავების შემდეგ მართლმადიდებლური ტაძრები ლათინებმა დაისაკუთრეს, მხოლოდ ქართველთა ჯვარის მონასტერს არ ახლეს ხელი. ჯვაროსანთა
ძალების მოქმედება განაპირობა იმ სამხედრო პოლიტიკურმა ურთიერთობამ, რაც ქართველებსა და ჯვაროსნებს შორის იყო, მომავალში ეს ურთიერთობა კიდევ უფრო გამოიგდება. მეფე დავითის საბრძოლო ტაქტიკის მთავარი დამახასიათებელი თვისება მტერზე მოულოდნელი თავდასხმა იყო. დავითს მცირე რიცხოვანი სამხედრო ძალა ჰყავდა. ამიტომ მხოლოდ ამგვარი მოულოდნელი თავდასხმით შეიძლებოდა მრავალრიცხოვანი მტრის დამარცხება. თურქთა რამდენიმე სადამსჯელო რაზმის დამარცხების შემდეგ მეფემ გეზი აღმოსავლეთ საქართველოზე აიღო. კახეთ-ჰერეთის შემოერთებისთვის ბრძოლაში მან პირველად 1103 წელს ზედაზნის ციხეზე მიიტანა იერიში. ერთი წლის შემდეგ კახეთ-ჰერეთის მეფე კვირიკე მეოთხე გარდაიცვალა და მის ადგილას მისი შვილი აღსართან მეორე გამეფდა. მაგრამ გამეფებიდან სულ ცოტა ხანში დავითის მომხრედიდებულებმა შეიპყრეს აღსართანი და მას მიგვარეს, რის შემდეგაც მეფემ ეს ტერიტორიები სახელმწიფო შემოუერთა. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ზრდასა და განვითარებას აგრძელებდა, ქვეყანაში მაინც რჩებოდნენ ურჩი ფეოდალები, რომელთაც ზურგს ეკლესია უმაგრებდა. დავითმა ამ უმსგავსოების აღსაკვეთად 1103 წელს რუის ურბნისის საეკლესიო კრება მოიწვია და აღმოფხვრა ის დარღვევები, რასაც ქართულ ეკლესიაში ჰქონდა ადგილი. ხელდასმის წესის დარღვევა, საეკლესიო ქონების განიავება, ცირეწლოვანთა ქორწინება და სხვა. ამ მნიშვნელოვან საქმეში მეფეს აქტიურად ეხმარებოდა გიორგი ჭყონდიდელი. რუის ურბნისის საეკლესიო კრების შედეგმა დიდი როლი შეასრულა საქართველოს სახელმწიფოს გაერთიანება განმტკიცებაში. 1104 წლისთვის საქართველოს სამეფო ანგარიშ გასაწევ ძალას წარმოადგენდა, მაგრამ კახეთ-ჰერეთის დიდებულების ნაწილი დავითის წინააღმდეგი იყო. მათ კავშირი გააბეს განძის ათაბეგთან, რომლისთვისაც მიუღებელი იყო ქრისტიანული საქართველოს ძლევამოსილება. დემატიანეს გადმოცემით მოკავშირეებმა დიდძალ ლაშქარს მოუყარეს თავი და საქართველოს წინააღმდეგ წამოვიდნენ. შეტაკება 1104 წელს ერწუხის ველზე გაიმართა. იმ დღეს დავით სამცხენი მოუკლეს და მეოთხე საღას ზედამჯდომან სრულყო მის დღისა ომი. ერწუხის ბრძოლაში მტერი სრულად განადგურდა. ამ გამარჯვებას უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა საქართველოსთვის. ფაქტობრივად ეს იყო სელჩუკთა მრავალრიცხოვან არმიასთან სამხედრო შეტაკებაში მოპოვებული პირველი სერიოზული გამარჯვება, რომელმაც ხალხს ნათლად დაანახა, რომ თურქები სულაც არ წარმოადგენდნენ უძლეველ ძალას. დავითმა გელაჩი სამოღვაწოდ შეკრიბა სწავლული ქართველები, რომელთა შორის იყვნენ იოანე პეტრიცი და არსენ იყალთოელი. გელაც ისტორიკოსები მეორე ათინად და აღმოსავლეთის მეორე იერუსალიმად იხსენიებდნენ. ამგვარად, გელათის სახით საქართველოში კულტურის, განათლებისა და მეცნიერების პირველი დიდი აკადემია შეიქმნა. მეთორმეტე საუკუნის დასაწყისში მეფის ინიციატივით შეიქმნა მსტოვართან დანაყოფი, თანამედროვე ტერმინით მზვერავთა და ჯაშუშთა რაზმი, რომელთა წყალობით დავითმა შეძლო უფრო სწრაფად და თამამად ემოქმედა შიდა და გარე მტრების წინააღმდეგ. ეს იყო საქართველოს ისტორიაში პირველი სპეციალური საიდუმლო დანაყოფი, რომელმაც დაახლოებით ერთი საუკუნე იარსება. 1110 წელს სამეფო არმიამ სავაჭრო გზაზე მდებარე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ციხე-ქალაქი სამშვილდე დაიკავა, რომელიც მნიშვნელოვან დასაყრდენს წარმოადგენდა თურქებისთვის. 1115 წელს მეფემ თბილისთან ახლოს მდებარე ქალაქი რუსთავი დაიკავა. 1117 წელს დავით სამხედრო მოქმედება აღმოსავლეთ საქართველოში გადმოაქვს. მანამ დროს მოახერხა გიშის ციხის აღება. შემდეგ წელს უფლისწულმა დემეტრემ ქართველთა ჯარით შირვანს შეუტია. მან აიღო ქალაძორი და გამარჯვებული დაბრუნდა. ამავე წელს მეფე რახსის ნაპირზე დაბანაკებულ თურქებს დაესხა თავს და დაამარცხა ისინი. ამ ბრძოლაში გამარჯვების შემდგომ დავითმა იერიში მიიტანა ლორესა და აგარინის ციხეებზე, რითაც დაამთავრა ქვემო ქართლის შემოერთება. საქართველოს სამეფოს საზღვარს მიღმა მხოლოდ თბილისი და დმანისი რჩებოდა. მიუხედავად ამდენი წარმატებისა, ქართულ მცირერიცხოვან ლაშქარს სულ უფრო უძნელდებოდა მტრის წინააღმდეგ ბრძოლა. დავითმა პრობლემის აღსაკვეთად ჩრდილოეთიდან დამხმარე ძალის მოწვევა გადაწყვიტა. 1118 წელს გიორგი ჭყონდიდელისა და მეფის ინიციატივით დარიალის გზიდან საქართველოში ჩამოასახლეს 40,000 ყირჩაღური ოჯახი. მეფემ მათ მისცა ცხენები და იარაღები, დაურიგა მიწები და დასებად დახო, იმ პირობით, რომ ომისას თითო ოჯახი ერთ კაცს გამოიყვანდა საბრძოლველად. ამრიგად საქართველოს დამატებით 40,000-იანი არმია დაემატა. შემდეგი წლების განმავლობაში დავითმა რამდენჯერმე დაარბია თურქთა ქალაქები. საპასუხოდ კი 1121 წლისთვის მახლობელ აღმოსავლეთის მაჰმადიან სულთან მთავრებმა და ათაბეგებმა დიდ კოალიციურ არმიას მოუყარეს თავი, რომელთა რიცხვი 300,000 კაცს აღემატებოდა. ამ უზარმაზარ არმიას ცნობილი თურქი მხედართმთავარი ბაღდადის მმართველი ილღაზი სარდლობდა. მეფე დავითის ლაშქრის რაოდენობა მათეოს ურჰაცესის სიტყვებით 55,600 კაცს შეადგენდა, მათ შორის 40,000 ქართველი, 15,000 ყირჩაღი, 500 ალანი და 100 ჯვაროსანი რაინდი. მოწინააღმდეგენი დიდგორის ველზე 1121 წლის 12 აგვისტოს განლაგდნენ.
ბრძოლის დაწყებამდე საქართველოს სამეფო არმიას 200 კაცი გამოეყო და მტრის რიგებისკენ დაიძრა. ილღაზმა ისინი მოღალატე ქართველებად შერაცხა. ამიტომაც თურქებმა ისინი დაუბრკოლებლად შეუშვეს თავიანთ განლაგებაში, მაგრამ ქართველებმა უეცრად იარაღი შეშლეს და მეომართა ხოცვა დაიწყეს. ეს სავსებით მოულოდნელი იყო მოწინააღმდეგისთვის, რამაც ცხადია მტერი დააბრია. ამავე დროს საქართველოს სამეფო არმიის მნიშვნელოვანმა ნაწილმა მეფე დავითის სარდლობით წინა ხაზზე განლაგებულ თურქებს შეუტია. ამასთან დაერთო დემეტრე უფლისწულის ჯარების თავდასხმა მტრის მარცხენა ფლანგზე. ქართველთა ეს შეტევები იმდენად მოულოდნელი და ძლიერი აღმოჩნდა, რომ ილღაზი ბრძოლის დაწყებიდან მალევე დაიჭრა, რამაც მტრის ჯარებს ნელ-ნელა უკან დახევა და საბოლოოდ გაქცევა მოუწიათ. გაქცეულ მტერს ქართველებმა დიდ მანძილზე ზდიეს. მტრის მხოლოდ მცირე ნაწილმა გააღწია სამშვიდობოს. თვით ჯარის სარდალი, ილღაზი, ძლივს გადაურჩა ბრძოლის როლზე სიკვდილს და თავში მძიმედ დაჭრილი გაბრუნდა უკან. ამ გამარჯვებამ დიდი გამოხმაურება ჰპოვა მახლობელ აღმოსავლეთსა და ევროპაში. ამ ბრძოლის შესახებ წერდნენ ევროპელი, სომეხი თუ არაბი ისტორიკოსები. ესოდენ ბრწყინვალე გამარჯვების შემდეგ საქართველოს სრული გაერთიანების დრო დადგა. დავითმა 1121 წლის მიწურულს თბილის ალყა შემოარტყა. რამდენიმე თვის შემდეგ 1122 წლის თებერვლის შუა რიცხვებში ქართულმა ჯარმა გადამწყვეტი იერიში მიიტანა ქალაქზე და აიღო თბილისი, რომელიც 400 წლის განმავლობაში მთლიანად მოწყვეტილი იყო საქართველოს სამეფოს. 1123 წელს მეფე დავითმა კიდევ ერთხელ გაილაშქრა შირვანში. ამჯერად მეფემ ის ერთიან საქართველოს დაუქვემდებარა. შემდეგ წელს კი მან კიდევ უფრო გაზარდა საქართველოს სახელმწიფო საზღვრები. დალაშქრა და დაიპყრო მთელი ჩრდილო სომხეთის ტერიტორია, ქალაქი ანისის ჩათვლით. ამავე წელსვე აღასრულა საქართველოს გაერთიანების პროცესი, როდესაც ქალაქი დმანისი ერთიან საქართველოს შემოუერთა. მეფე დავით მეოთხე 1073 წელს დაიბადა, 16 წლის გამეფდა 1099 წელს, იმეფა 36 წელი და გარდაიცვალა 1125 წლის 24 იანვარს 52 წლის ასაკში. დავითმა თავის მართველობის განმავლობაში შეძლო და საბოლოოდ დაასრულა ფეოდალური საქართველოს გაერთიანების პროცესი. ფაქტობრივად, მან არაფრიდან შექმნა სახელმწიფო, რომელიც გადაჭიმული იყო ნიკოფსიიდან დარუბანდამდე და ოფსეთიდან არეგაწამდე. მეფე დავითი იწოდებოდა მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა და კახთა, სომეხთა, შარვანშა და შაჰანშა. მისი შექმნილი დიდებული სახელმწიფო დავითის მემკვიდრეების დროსაც ინარჩუნებდა ძლევამოსილებას. მისი გარდაცვალებიდან დიდი ხნის შემდეგ მადლიერმა შთამომავალმა მას აღმაშენებელი უწოდა.